Ანწუთებში საქართველოში წარმოებული საფრენი აპარატების პრეზენტაცია მიმდინარეობს. ღონისძიებაზე დამთვალიერებელ საშუალება აქვს გაეცნოს ქართველი ინჟინრების მიერ პროექტირებულ უპილოტო უნივერსალურ დრონებს. აღნიშნული საფრენი აპარატები ისეთ სფეროებში გამოიყენება, როგორიცაა პოლიცია, სახანძრო, სამაშველო, ჯანდაცვა, სამეურნეო სფერო, მონიტორინგი და სხვა. საქართველოში დამზადებულმა დრონმა 2022 წელს მონაწილეობა მიიღო ბრიტანეთის საერთაშორისო გამოფენაზე. Მისი უნიკალურობიდან გამომდინარე საფრენი აპარატით უკვე დაინტერესდა ბრიტანეთის ძალოვანი სტრუქტურა. შესყიდვისთვის ემზადება ბრიტანეთის პოლიცია. Ჩარჩო თავიდან ბოლომდე ჩვენ დაპროექტებული არის. Da, scădurile care se dau revit găcnii, să cum odi de pirate se vede, magalitat, odhiji transmireba, tau se badiar mobilul celeptan, internet și translația arșe se zlebeli, a se vede plus armatgens, cameris, dacă ne bis universaluri certeli, anu sau barie mazerom, ne bis mieri tipis, ne bis mieri danișule bis, fata sva uamrau danișule bis camere bidan, მომხმარებელს შეუძლია ერთიოს ის, რომელიც კონკრეტულად მის ამოცანას ჭირდება და დააყენოს ის. Რადგან მნიშვნელოვანია პირველ რიგში ის, რომ მსგავსი წარმოება შეიქმნა საქართველოში და შეეხება ჩვენი კომპანიის თავარ ამოცანას, მისიას, ეს არის გავხადოთ უპილოტო საფრენი აპარატები ყველაზე ხელმისაწვდომი ქართველებისთვის. Ეს არის ყველაზე ჩვენი დიდი მიზანი. გამოყენების სფერო აქვს ძალიან დიდი. Დაწყებული სამაშველო სამსახური, ძალოვანი სტრუქტურები, აგროსფერო, მონიტორინგი, საკმაოდ დიდი გამოყენების ასე ვთქვათ სფერო. Თითქმის ყველა ინდუსტრიაში არის შესაძლებელი გამოსაყენებლად. ბრიტანეთის პოლიცია არის დაინტერესებული, ამჟამად ჩვენ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ მათთან და უახლოეს ასე ვთქვათ თვეებში გადაწყვეტა ეს ყველა საკითხი.